წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსი ტყვერების მარგალიტების ძიება. გადაცემათა ახალი ციკლი ზალ ჯალაღონიას ავტორობით. ყოველ ოთხშაბათს, შაბათს და კვირას. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები. ქართულ დილაში. 9:30-ზე. მეგრულ ენიდან შესული ლანდშაფტური ტერმინები მრავალ შემთხვევაში გვხვდება ტოპონიმებადაც, სემანტიკური ტოპონიმიზაციის გზით. აქ შეიძლება 4 ქვეჯგუფი გამოიყოს: ა. ხმელეთის ზედაპირი, ბ. მცენარეული საფარი, დ. ნიადაგი, ქვა, ქვიშა. სათანადო მაგალითების მოხმობით განვიხილოთ ყველა მათგან. ხმელეთის ზედაპირის ამონიშნელი მეგრულში გვაქვს სქირონა. ან სქირი, ესეც უდრის ხმელეთს. ეს იგივე არაც მშრალზე გაიარა. ეს აზრობრივი დაატვირთვა ქართულ ენაშიც გვაქვს. ამ შემთხვევაში მეგრული და სალიტერატურო ქართული თანხვედრაში არიან. დობერა, საყანე, ვაკე ადგილი, საძოვარი, ტყე, ფერდობი და ასე შემდეგ. ეს სახელწოდება ტოპონიმებად გვაქვს გურულ დიალექტში, დობიროს სახით. ვაკე ადგილი, სადაც ხეებია აშვებული. ვაკე მეგრულში გვხვდება როგორც რზენი. ასევე არის ტერმინი ფარყი ან მისი ვარიაციული ფაყი და ტიოზი, საძოვარი, იგივე სწორი ვაკე ადგილი, უმთა გორაკო ადგილი. დღევანდელი ხონის იმერეთის რეგიონი წარმოადგენს მეგრულ სიტყვას, რაც ნიშნავს სახნავს, ცელ, სწორ ვაკეს. კონცხის ბორცვის შესატყვისად მეგრულში არის ზუგი ან მისი ვარიაცია სუკი. ცოტა ამაღლებულ ადგილს კურკუციაც ეწოდება. კლდის ქიმს, წაწვეტებულს ეწოდება კაცხი. იმერეთში ცნობილი კაცხის სვეტი მომდინარეობს მეგრული ენიდან, კაცხიდან. დაახლოებით სიტყვა კონცხიც ზუსტად იგივე ხასიათისაა. კონცხი, კლდის, მთის წინ წამოშვერილი ნაწილი. ზღვაში წვრილად შეჭრილი ხმელეთის ნაწილი. გურიისა და ქვემო აჭარის ტერიტორიაზე მსგავსი სახის ტოპონიმები გვაქვს 60-მდე. ნაპირს მეგრულად მერე ეწოდება. დაბალი ვაკე, სახნავი, საყანე. ეს სიტყვა განმარტებულია როგორც ვაკე სახნავი დინარის პირას. მსგავსი ტერმინები საკმაოდ ხშირად გვხვდება გურია აჭარის რეგიონში, რასაც დამტკიცება არ სჭირდება, რომ ესენი მეგრული ლექსემებია. ბ. მცენარეული საფარის ამნიშნელი ტერმინებია შხუნა, ჩქვალერი, ჩქვალონა, შეყერი და სხვა. შხუნა სიტყვაც მეგრული ენის კუთვნილებაა, მიუხედავად ამისა ის სხვა რეგიონებშიც იხმარება. მეგრულ ენას აქვს 3 ვარირება: შხვანა, ცქიფურია, ჩხოფი. ჩქვიფი, ფერდობი, ხის ამონაყარი, ჩქოლა, ახალნაგები, ალექსანდრე ღლონტის სიტყვის კონა. მსგავსი ნომენი საკმაოა მთელ დასავლეთ საქართველოში გავრცელებული. სავარგულების აღმნიშვნელი ნომენები ტოპონიმებად მოგვეცა. მაგალითად, ახო, ფერდობი, ტყე, საყანე, გაკაფული ტყე, უყი, საძოვარი. მეგრულში მას ხშირად ურყიც ქვია, ასევე უყი, ტყე. ხელვაჩაურის რაიონშიც გვაქვს უყი, მიწა, ამირი, გაუტეხელი მიწა, დიდხანს დასვენებული, ალექსანდრე ღლონტი. ნიადაგი, ქვა, ქვიშა, ესენი ნაკლებ პროდუქტიულად, მაგრამ მაინც მონაწილეობენ სემანტიკური ტოპონიმიზაციის პროცესში. დიხაშხო, დიხაშხო არის შავი, ნოყიერი მიწა, ზოგჯერ დახეთქილ მიწასაც უწოდებენ. ნიადაგი, კარგი მოსავლიანი მიწა, მეგრულად დიხა, მიწა, ალექსანდრე ღლონტი. როხი, ქვიანი ადგილი, როხი ზოგადად ქვიანს ადგილს აღნიშნავს. ასევე არის ჭერეხი, რომელსაც ქვიანი, ესეც ქვიანი ადგილია. კოხნარი, ჭერეხი, უფრო ხვინჭიანი ადგილი. ჩვენ ძირითადად გამოყავით ის მეგრული სიტყვები, რომლებიც საქართველოს სხვა რეგიონებშიც გვხვდება. ეს კიდევ ერთხელ უსვამს იმ ფაქტს, რომ უძველეს წარსულში დღევანდელი მთელი დასავლეთ საქართველოს ზანური ენის, ანუ იმავე კოლხურ ენაზე მოლაპარაკე ხალხები დასახლებულ ტერიტორიას წარმოადგენდა. დღევანდელ მეგრულ ენაში არის ისეთი ტერმინები, რომლებიც დასავლეთ საქართველოს რამდენიმე რეგიონში ფართოდაა გავრცელებული.